საქართველოს კონკურენციის და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ინფორმაციით 2024 წლის მეორე კვარტალში საქართველოში ეკონომიკური აგენტების 11,951 კონცენტრაცია დარეგისტრირდა. იდენტიფიცირებული მონაცემების მიხედვით კი 11,931 შემთხვევაში რეგისტრირებულ კონცენტრაციებში მონაწილე მხარეების ერთობლივი შემოსავალი წინასწარი შეტყობინების ვალდებულების წარმოშობისთვის აუცილებელ კრიტერიუმს წლიური ბრუნვის ნაწილში არ აკმაყოფილებდა. 10 შემთხვევა აკმაყოფილებდა, თუმცა 7 მათგანი კონკურენციის კანონმდებლობით განსაზღვრულ გამონაკლისებში მოექცა, რამაც ისინი შეტყობინების ვალდებულებისაგან გაათავისუფლა. შესაბამისად, აღნიშნული ეკონომიკური აგენტების მიმართ სააგენტომ საქმის წარმოება დაიწყო. რა ეტაპი მიმდინარეობს ახლა საქმის წარმოების ნაწილში და როგორ აფასებს სააგენტო კონკურენტულ გარემოსთან თავსებადობის საკითხს? თემაზე სასაუბროდ საქმე ინდილას სტუდიას გიორგი ქეტელიძე, კონკურენციისა და მომხმარებლის უფლებების დაცვის სააგენტოს სტრატეგიული ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი შემოვერთდა და მასთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მივესალმებით ელენა. მადლობა მოგზაურობისთვის, გიორგი, რომ ოფისის ამ თემაზე. რამდენ მნიშვნელოვანია ამ თემაზე კონკურენციის სააგენტოსთვის, კონკურენციის და მომხმარებელთა უფლებების დაცვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი, არ მინდა რომ ეს ნაწილიც გამომჩეს, კონცენტრაციის თემა. და საბოლოო ჯამში არა მხოლოდ რეგისტრირება და მონიტორინგი, რასაც უშუალო თქვენი დეპარტამენტი წევს ამ სამსახურის სახელით, პოზიტიურად მოქმედებს უკვე თავად ბაზრის ინდუსტრიის და ბიზნესის განვითარებაზე. კონცენტრაციები და მათი კონტროლი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და მე ასე ვიტყოდი, რომ ის თავისი მნიშვნელობით არ ჩამოუვარდება მაგალითად დომინანტური მდგომარეობის ფორმატად გამოყენების, ამდაც კარტელური გარიგებების კონტროლს, რადგან თუ მაგალითად დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენების შემთხვევაში ბაზარზე უკვე ჩვენ ყავს დომინანტი კომპანია, რომელიც ბოროტად იყენებს მის მდგომარეობას, მაგალითად ფასი გაზარდა ძალიან დაუსაბუთებლად და ამითი ზიანი მიაყენა ბაზარს, მომხმარებელს, და ეს უკვე არის კანონდარღვევა. კონცენტრაციების კონტროლი თვითონ აკეთებს პრევენციას, რომ ბაზარზე არ ყავდეს ახალი დომინანტი კომპანია, ან და არ მოხდეს უკვე არსებული დომინანტი კომპანიის გაძლიერება და მისი საბაზრო ძალაუფლების გაზრდა. შესაბამისად, ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პრევენციული მექანიზმი კონცენტრაციების კონტროლის სახით. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის თუ არა არის კონცენტრაცია. ის სტატისტიკა, რა სტატისტიკაც იყო მოყვანილი, არის ჩვენ მიერ ყოველ კვარტალური განხორციელებული მონიტორინგი, რომელიც ეხებოდა წინა სამთვეს და ბევრ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც კომპანიები ამგვარ კონცენტრაციებს ჩვენთან შეტყობინების გარეშე ახორციელებენ, შემდეგ ხდება მათი დაჯარიმება საკითხის უკვე შემდგომი შესავლა და ბოლო სამი წლის სტატისტიკა აჩვენებს, რომ ეს ყველა შემთხვევაში განპირობებული არის კანონის არასათანადო ცოდნით ან ინფორმაციის არქონით. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მსხვილ კომპანიებს, ბიზნეს ასოციაციებს, მათ შორის საკომუნიკაციო სხვადასხვა არხების გამოყენებით მივაწოდოთ ინფორმაცია, თუმცა მაინც გვაქვს ჩვენთან შეუტყობინებლობის შედეგები. კონცენტრაცია არის, როდესაც ერთი კომპანია მეორე კომპანიაში ყიდულობს წილს, ან ორი კომპანიის მიერ ხდება ერთობლივი საწარმოს დაფუძნება, ან ფიზიკური პირი ყიდულობს კომპანიაში წილს, როდესაც მას უკვე აქვს წილი სხვა კომპანიაში. მთავარი ამოსავალი წერტილი მაინც არის კონტროლის მოპოვება, ანუ შენზენის მიერ სხვა კომპანიაზე კონტროლის მოპოვება, რომელიც განიმარტება როგორც მის მიერ მისაღებ გადაწყვეტილებებზე არსებითი გავლენის მოხდენის შესაძლებლობა. ნებისმიერი ასეთი ტრანზაქცია თავისი შინაარსით არის კონცენტრაცია, თუმცა თქვენ როგორც უკვე ახსენეთ, მაგალითად წინა სამი თვის განმავლობაში 9000 ამგვარი ტრანზაქცია ჰქონდა ქვეყანაში, თუმცა ჩვენთან შეტყობინება სავარაუდოდ ექვემდებარებოდა მხოლოდ 3. ექვემდებარებოდა იმის გამო, რომ ორ პირს შორის ეს გარიგება უნდა აღემატებოდეს 5 მილიონ ლარს. თორე სხვა შემთხვევაში კონცენტრაციები ბუნებრივი პროცესია, ხო? ბუნებრივი პროცესი არის, ბაზარი ბუნებრივად მსხვილდება. ჩვენი დაკვირვების ობიექტს კანონმდებლობის მიხედვით წარმოადგენს მხოლოდ მსხვილი გარიგებები მიზნიდან გამომდინარე. კუმულატიური, ანუ ერთობლივი პირობა არსებობს, ორი პირობა, მონაწილე მხარეების წინა ფინანსური წლის ერთობლივი შემოსავალი უნდა აჭარბებდეს 20 მილიონ ლარს და ამავდროულად არც ერთის არ უნდა იყოს 5 მილიონ ლარზე ნაკლები. თუ კონცენტრაციის როგორც გარიგების შინაარსი დავაკმაყოფილეთ ერთი მხრივ და მეორე მხრივ ბრუნვების დაკმაყოფილ და სავარაუდოდ ამგვარი გარიგება ჩვენთვის წინასწარ შეტყობინებას ექვემდებარება. თუმცა არსებობს საგამონაკლისო პირობების, მაგალითად თუ მხარეები არიან ურთიერთდამოკიდებული კომპანიები, ითვლება რომ ისინი მათ მიერ მისაღები გადაწყვეტილებების ნაწილში ისედაც არიყვნენ დამოუკიდებელი კომპანიები და შესაბამისად მათ შორის წილების ასე ვთქვათ გადაცვლა ან სხვაგვარად ჩამოყალიბება ბაზრის ბაზარზე არსებითი გავლენის მოხდენი არ არის.
ასე ვთქვათ, კიდევ არის ერთი საგამონაკლისო პირობა, თუ კონტროლის მოპოვება ხდება დროებით და მხოლოდ იმ მიზნით, რომ მოხდება შემდგომში მისი გასხვისება და მხოლოდ დივიდენდის მიღება და ასე ვთქვათ, უშუალო ჩართულობა არ იქნება ამ კომპანიის მართვაში, ესეც საგამონაკლისო პირობა არის და თუ არის გაკოტრების საქმის შედეგი ამ შემთხვევაშიც. კარგი, გიორგი, მოდი ჩვენს მაგალითზე მოვყვეთ, რომ აი იმ ასეთ ინფორმირებაში, რაც თქვენ პრობლემად დასვით, აბსოლუტურად გამართლებულად საქმიანი საზოგადოება ჩავაყენოთ საქმის კურსში. წარმოვიდგინოთ, რომ ნინი იძენს კონკრეტულ აქტივს ამ შემთხვევაში. ეს ამ აქტივს იძენს ჩემგან. ან ხდება ჩვენი ორი კომპანიის გაერთიანება, შერწყმა. რას უნდა რა მოცულობის უნდა იყოს გარიგება, ან ქონების, ან აქტივის ღირებულება და აი 5 მილიონის თემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, თუ შეიძლება ჩვენ მაგალითზე რომ მოყვეთ, ანუ ვინ არის ასე ვთქვათ რეკომენდირებული რომ მოგმართოთ თქვენ ამგვარი გარიგების შემთხვევაში და ვინ არის თავისუფალი რომ არ ექვემდებარება ვალდებულება და შესაბამისად ჯარიმის საფრთხეს აღწევა. ჩვენთან ასე ვთქვათ მომართვის საფუძველი და ვალდებულება ექნება ნინის, რადგან ის არის შემძენი და კონტროლის მომპოვებელი და ასე ვთქვათ პასუხისმგებლობის ზომაც მომართვის არ განხორციელების შემთხვევაში დაეკისრება მას მხოლოდ თუ არ მოგმართა. თუ არ მოგმართა, მაგრამ მან უნდა მოგმართოს რა შემთხვევაში, გიორგი? აუცილებლად მომართვა უნდა მოხდეს, სანამ ტრანზაქცია განხორციელდება. და ტრანზაქცია უნდა შეადგენდეს ტრანზაქცია ამ შემთხვევაში წილთან დაკავშირებით, რა შემთხვევაში მაგალითად 5% იქნება თუ არა კონცენტრაცია, ან 10% ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ არსებობს. პასუხი გვაქვს მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ეს არის 50 ან მეტი პროცენტი. თუმცა, როდესაც არის მაგალითად 40%, 30%, იქ უკვე ნიშნულობა აქვს გარიგების დეტალებს და იმ კომპანიის წესდებას, რომელშიც ხდება ამ წილის მოპოვება. შესაძლებელი არის, რომ 5% შემთხვევაში შემძენი ამ შემთხვევაში ნინი აღიჭუროს სპეციალური უფლებით, მაგალითად მას კონდეს დირექტორის დანიშნვის უფლება, ან ნიშნულოვან გადაწყვეტილებებზე ვეტოს დადების უფლება. ამ შემთხვევაში ითვლება, რომ ნინის ექნება ამ კომპანიის მისაღებ გადაწყვეტილებებზე არსებითი გავლენის მოხდენის შესაძლებლობა და ეს ჩაითვლება კონცენტრაციას. კონცენტრაცია. რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ ნინიმ არა ამ ინდუსტრიის, წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის საკომუნიკაციო ინდუსტრია, არამედ განსხვავებული ინდუსტრიის კომპანია შეიძინა, თუნდაც 100%. აქ არაპროფილური თემა რამდენად მნიშვნელოვანია. შეტყობინების ვალდებულების წარმოშობის ან მისი არ წარმოშობის მიზნებისთვის საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა კომპანიები ერთ საადამიანო ბაზარზე მოქმედებენ თუ არა. ასევე არ აქვს მნიშვნელობა მიწოდების ჯაჭვის რომელ დონეზე არიან, მაგალითად არის იმპორტი, საბიტუმო თუ საცალო. ეს უკვე მნიშვნელოვანია, როდესაც ხდება ამ განაცხადის მიღება და ხდება ამ ტრანზაქციის კონკურენტულ გარემოსთან შესაბამისობის შესწავლა. შესაბამისად, ეს ხშირ შემთხვევაში იწვევს დავნეულობას კომპანიების მხრიდან და ისინი ფიქრობენ, რომ თუ არ მოქმედებენ ერთსა და იმავე ბაზაზე, ამგვარი ვალდებულება არ არსებობს. ეს არის მცდარი მოსაზრება, მნიშვნელობა იმას თუ რა ბიზნეს ახორციელებენ ერთი თუ მეორე მხარე არ აქვს შეტყობინების წარმოშობის ვალდებულების საკითხის განსაზღვრისთვის. კი ბატონო, და ბოლოს ამ ნაწილზე. კონცენტრაციის შესახებ შეტყობინების განხილვის საფასური არის კანონით გათვალისწინებული 5000 ლარი. ანუ ისევ ნინის მაგალითზე რო ვთქვათ, თუ ნინი იძენს ამ კონკრეტულ იმას და უნდა მოგმართოთ თქვენ, მან ამ მომართვიდან გამომდინარე თან უნდა გადაიხადოს 5000 ლარი, რომ მიიღოს დასტური ან უარყოფა კონკურენციის სააგენტოსთან. სწორად გავიგე პროცედურები, გიორგი? პირველ რიგში საჭირო არის მომართვა. მომართვასთან ერთად არ არის საჭირო 5000 ლარის ან განხილვის საფასურის გადახდა. სააგენტო 10 დღის განმავლობაში სწავლობს, რამდენად წარმოადგენს ნინის მიერ დაგეგმილი ტრანზაქცია კონცენტრაციას, რამდენად ექვემდებარება სააგენტოს განხილვას, ხომ არ არსებობს საგამონაკლისო პირობები, მართლაც კმაყოფილდება თუ არა ერთობლივ შემოსავალთან დაკავშირებული საკითხები და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს გარიგება ჩაითვლება ჩვენ მიერ წინასწარ განსახილველად, გადაეგზავნება მხარეს, ამ შემთხვევაში ნინის წერილი რომ გადაიხადოს ის 5000 ლარი და ამის შემდეგ სააგენტო უკვე დაიწყებს ამ საქმის შესწავლას. შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ არსებობს რაიმე კითხვითი ნიშანი ტრანზაქციასთან დაკავშირებით, რომ ექვემდებარება თუ არა საკითხი სააგენტოს შესწავლას ან არ ექვემდებარება, ამ კითხვაზე პასუხის მიღება არის სრულიად უფასო. და ყოველთვის ჯობია, როდესაც გვაქვს ასეთი კითხვითი ნიშნები, მიმართოთ სააგენტოს, დაუკავშირდეთ მას ხელხაზზე 15-20 და მივიღოთ პასუხები. სხვა შემთხვევაში
ჩვენ აუცილებლად ასე ვთქვათ ვიპოვით იმ ტრანზაქციებს შემდეგი სამი თვის განმავლობაში, რომელიც ჩვენთან კანონით გათვალისწინებულია. აუცილებლად და საკმაოდ ბევრი შემთხვევა გვაქვს ამ კუთხით, როდესაც პოვულობს გასაგებია. გიორგი, ბოლოს ვიდეო დაგემშვიდობები. 2024 წელს კონკურენციის აგენტომ ხუთ კონცენტრაციაზე გასცა თორსტები თქვენი ბოლო ანგარიშიდან გამომდინარე თანხმობა და ხო ამ დროისთვის ანალოგიური რაოდენობის განხილვა მიმდინარეობს თქვენს დეპარტამენტში. ეს რამდენად საჯარო ინფორმაციაა და რამდენად შეიძლება საზოგადოება მიცოდეს, ვისზე გაეცით და რა მიმდინარეობს განხილვაში? სააგენტოში გვაქვს გამჭვირვალობის ძალიან მაღალი სტანდარტი. ჩვენი ყველა გადაწყვეტილება არის საჯაროდ ხელმისაწვდომი, მათ შორის განხორციელებულ კონცენტრაციებზე და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია იხილოს ჩვენი სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე. მიმდინარე კონცენტრაციებთან დაკავშირებითაც ჩვენ კანონი გვავალდებულებს, რომ საზოგადოების და ბიზნესის ინფორმირება მოახდინოთ. მაგალითად, რიტეილ FMCG სექტორში არის მიმდინარე კონცენტრაციები და ჩვენ გონივრულ ვადას 7 დღეს, 10 დღეს ვაძლევთ მათ კონკურენტ კომპანიებს, რომ პოზიციები წარმოგვიდგინონ დაგეგმილ ტრანზაქციასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, თუ ეს პოზიციები იქნება რელევანტური, ჩვენ განხილვის პროცესში აუცილებლად გამოვიყენებთ და გავითვალისწინებთ. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, საინტერესო საუბრისთვის, ვფიქრობ ჩვენ მაყურებლებსაც არის ჩვენ მაგალითზე. კი, კი. კარგი, მე იმედი მაქვს, რომ ისაც პრობლემა დაასახელა, აბსოლუტურად გასაგებად გიორგი ქედელიძემ. ჩვენს რაღაცა ერთი ინფორმირების კიდევ ერთი მორიგი შევძინეთ და მადლობა მას მობრძანებისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გიორგი ქედელიძე გახლავთ კონკურენციისა და მომხმარებლების უფლებების დაცვის სააგენტოს სტრატეგიული ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი.